გამარჯობათ. ახლა წაგიკითხავთ ჩემს ძველ წერილს, რომელიც წლების წინ გამოაქვეყნე რამდენჯერმე სხვადასხვა სათაურით. დღეს გთავაზობთ ოდნავ განახლებული რედაქციით. თამარ მეფე, საკრალური რიცხვის 12 მგვდლის შემოსველი. ანუ ვის ხარჯზე ეკვებოდა თამარ მეფე და რატომ ღვიძარებდა ღამღამობით? დავით აღმაშენებელი, რომ უაღრესად მადლიანი ადამიანი იყო და 12 მეფის ხელმწიფედ ითვლებოდა, ამის შესახებ ქართულ წყაროებში გვაქვს ცნობები. იხილეთ ჩემი წიგნი მზე ყოველთა მეფობათა. საკრალურ რიცხვ 12-თან კავშირი აქვს თამარ მეფესაც. თამარ მეფე ძალიან მოწყვნე ადამიანი. ვერ მოხიბლა ჩვენი ხელმწიფე წუთის სოფლის გასართობებმა, ვერც ძალაუფლებამ, ვერც გვირგვინმა და სკიპტრამ, ვერც უამრავი თვალმარგალიტის ქონამ, ვერც ჯარის სიმრავლემ და სიძლიერემ. ვერ შეიტყვა იგი საშვებელმან ამის საწუთრო სამან, არცა მეფობამან გვირგვინისამან და სკიპტრამან, არცა ქვათა პატიოსანთა უხვად ქონებამან, არცა სპათა სიმრავლემან და ესოდენ სიმხნემან, არამედ რკა, ვერცა წარიპარა სიმდიდრემან. ყველას უფლებას იცავდა ჩვენი ხელმწიფე, ცდილობდა არავინ ყოფილიყო ქვეყანაში დაჩაგრული, ვერავინ წაართმევდა უფრო სუსტს, მამულს თუ სხვა რამოქმედებას. მის დროს აიკრძალა დამნაშავეთა სიკვდილი დასჯა და დასახიჩრება, თვალების დაწვა, ხელის ან ფეხის მოკვეთა და სხვა. ვერც სიმდიდრემ უატყუა, ისევე როგორც ძველი ბრძენი მეფეები, მათ შორის მისი სანატრელი მამა გიორგი მეფე და ყველა ბრძენზე ბრძენი და უპირატესი მეფე სოლომონი, მისი წინაპარი ისრაელის ხელმწიფე, რომლებიც არა დააგდებდნენ სიმდიდრეს და ქონებას. მამასავი და თავისი დიდი წინაპრის ისრაელის ბრძენი მეფე სოლომონის მსგავსად ბრძენი იყო და მუდმივად ლოცულობდა. ღამე ყოველ ღვიძარება, ლოცვა, მუხლთ დრეკა და ცრემლით ვედრება ღმრთისა ზემდგომრობითა განსაკვირვებელ აქუნდა. სახელმწიფო საქმეებისგან თავისუფალ დროს ან ლოცულობდა, ან ხელსაქმობდა. ეს გართობა კი არ იყო არამედ შრომა და უფლის და ადამიანთა მსახურება. დავით აღმაშენებელი თავის ნანადირებს ყიდდა და მოგებულ ფულს ღარიბებს ურიგებდა, რათა პირადი ნაშრომი გაეცა. თამარ მეფემანც კარგად იცოდა ქრისტიანობის არსი, სიყვარული და სიკეთე. მუდამ ფიქრობდა ჭეშმარიტებაზე გონიერი მეფე, რათა უფრო მეტად გახსნოდა გონება უფლის ნების აღსასრულებლად. იცოდა, რომ ადამიანისათვის მთავარი არის სასუფეველისთვის მომზადება, ამ საქმეში კი ქველმოქმედება ერთ-ერთი უმთავრესი. თამარ მეფეც ყოველ ღამით ღვიძარებდა, ლოცულობდა, მეტანიობდა და ყოველ ღამით ხელსაქმობდა, ქსოვდა, კურნავდა, მერე გლახაკებს ურიგებდა თავის ნაშრომს. მას შეეძლო დაკმაყოფილებულიყო სახელმწიფოს მიერ ღარიბთათვის გაცემული მოწყალებით. იმ დროს ძალიან მდიდარი იყო საქართველო, დიდი შემოსავალი ჰქონდა, თანამედროვე ენით ბიუჯეტი, ხაზინა. ქართული სახელმწიფოს ბიუჯეტის დიდი ნაწილი სჭირდებოდა არმიის შენახვას და ლაშქრობებს. ჯარი უმთავრესი საფუძველი იყო ქართული სახელმწიფოებრიობისა. ქართული ჯარით შეიქმნა ერთიანი სამეფო და ქართული ჯარის მეშვეობით გადარჩა დიდგორში, შამქორში თუ ბასიანში ჩვენი ქვეყანა. ჯარს სჭირდებოდა კარგი კვება, შეიარაღება, წვრთნა, ცხენებით მომარაგება, გადაადგილებისა თუ ვარჯიშობის დაფინანსება, საალყო კოშკების, ლოცვათყორცნებისა და სხვა მოწყობილობების აგება, საზღვრების დაცვა, ციხესიმაგრეების მშენებლობა და გარდა ამისა, ბიუჯეტიდან ფინანსდებოდა დაზვერვა, სპეცსამსახურები, ქვეყნის უსაფრთხოება. ბიუჯეტიდან ფინანსდებოდა განათლების სისტემა, უმაღლესი სასწავლებლები, სასწავლებლები, მოძღვარ მასწავლებელთა საქმიანობა, ქართველ შეგირდთა განსწავლა საქართველოში და უცხოეთში.
ბიუჯეტის ხარჯზე იყო გზების გაყვანა, განახლება, ხიდების აგება, წყალგაყვანილობების შექმნა, ქალაქების მშენებლობა, ქუჩების შეკეთება და სხვა. ბიუჯეტის ნაწილი იხარჯებოდა მართლობის სისტემაზე, სახელმწიფო საოცილებელ პროექტებზე, ხელქვეითების შენახვასა და სხვა საქმეებზე. მნიშვნელოვანი იყო ასევე სასახლეებისა და ცერემონიების ხარჯებიც, რადგან საქართველოში ბევრი ელჩი და სტუმარი ჩამოდიოდა და მათ შესაბამისი დახვედრა და დასაჩუქრება სჭირდებოდა. სამეფო უბრალო მოგზაურებსაც უფასო სასტუმროებს სთავაზობდა. ხაზინის ხარჯზე იყო კულტურული ღონისძიებები, წიგნების გადაწერა, ახალი წიგნების შეძენა და თარგმნა, მეფისა თუ სასწავლებელთა ბიბლიოთეკებისათვის, ეკლესია მონასტრებისა და სასახლების მოხატვა და გამშვენება. ხაზინა ინახავდა ხელოვანებს, მწერლებს, პოეტებს, მომღერლებს, მხატვრებს, თარგმნელებს, ქართველებსა და უცხოელებს. საქართველოს სახელმწიფო დიდი იყო და ტოლს არ უდებდა არც ერთ დიდ სახელმწიფოს ამ საქმეში. შესაძლოა აჭარბებდა კიდეც. ეკლესიასაც ეხმარებოდნენ. ეკლესიას ჰქონდა შეუვალობა, დიდი ქონება და თვითონაც ძალიან ძლიერი იყო. მაგრამ მაინც მონასტრებს დიდ შესაწირს სწირავდა მეფე თამარი. აგებდა ტაძრებს და განამშვენებდა საქართველოში და უცხოეთში. ამ ყველაფერთან ერთად მაშინდელი ბიუჯეტის ძალიან სერიოზული ნაწილი, 10% სოციალური დახმარებებისათვის გამოიყენებოდა, ღატაკთა დახმარებებისათვის. ასევე მნიშვნელოვანი თანხა ხმარდებოდა სამკურნალო დაწესებულებებს, სადაც მკურნალობა, რა თქმა უნდა, იყო უფასო. როგორც ვთქვით, გარდა სახელმწიფოს მიერ ხელმოკლეებისათვის გამოყოფილი 10%-ისა, ნაათალისა, თამარი ეწეოდა პირად ქველმოქმედებას, როგორც ადამიანი, ერთი პერსონა და არა როგორც მეფე. თავისი ხელსაქმნით ქმნიდა ხელმოკლე ადამიანებისათვის ტანსაცმელს, ართავდა, ქსოვდა, კერავდა, კარგავდა და თავის პირად ნაშრომს გლახაკებს ურიგებდა. ერთხელ ხანგრძლივი ლოცვისა და ხელსაქმარისა მიერ მაშვალმან მიიძინა, სიზმარში იხილა ძალიან ლამაზი ადგილი, ყვავილებით, მცენარეებითა და ნერგებით გამშვენებული, იმდენად ლამაზი ხრობელი რომ ვერ აღწერს, რადგან შეუძლებელია სამოთხის აღწერა. იდგა ოქროსა და ვერცხლის სარკმლებით შემკული საყდრები, იდგა გამშვენებული სკამები და დამსახურებული ადამიანებისათვის. სკამების მიხედვით მათ დასაფასებდნენ. სულ მაღლა იდგა ოქროს ტახტი, ყველაზე მაღალი, ლამაზი და საპატიო, შემკული პატიოსანი თვლებითა და მარგალიტებით. ამ სამოთხეში შეიყვანეს იქ შეყვანის ჭეშმარიტად და ღირსი ჩვენი დედოფალი. იხელა ტახტები და გაიფიქრა: მეფე ვარ, თვითმპყრობელი და ჩემი არს ეს უზენაესი და უმთავრესი ტახტი. და გაემართა მასზე დასაჯდომად. მაგრამ მეფეთა მეფეს წინ დაუდგა ნათლით მოსილი კაცი. მოჰკიდა ხელი და უთხრა: შენი არ არის ეს დასაჯდომი, შენ ვერ შეძლებ მის დაკავებას. ხელმწიფემ ჰკითხა: ვინ არის ჩემზე უპატიოსნესი, რომელიც დაიკავებს ამ პატიოსან ტახტს? ნათლით მოსილმა კაცმა უპასუხა: ეს ტახტი შენი დიასახლისის მოსამსახურის არის, რადგან 12 ღვდელს აცვია მის მიერ შექმნილი შესამოსელი და იმ სამოსლით წარდგებიან ტრაპესთან უსისხლო და პატიოსანი მსხვერპლის შეწირვისას. ამიტომ ეს დედაკაცი შენზე მაღლა დგას და თუ შენ მეფე ხარ, შენთვის ეს დიდებად საკმარისია. შენი საყოფი ესაა და უჩვენა უფრო მდაბალი და საჯდომელი. ბერის მღვდლის სასულიერო პირის შემოსვა დიდად საპატიო სამსახური იყო. განსაკუთრებით 12 მღვდლისა, რადგან ძალიან საკრალური რიცხვია 12 ქრისტიანობისათვის. ამგვარად თამარ მეფემ სიზმარში გამოცხადება შეიხილა მისი, როგორც დიდი სახელმწიფოს მეფის დავალებაც, სასულიერო პირთა შემოსვა გაძლიერება, თან 12-ის, მაცხოვრის 12 მოციქულის მსგავსი სიმბოლიკით. აღვიძებისთანავე მეფემ მოაყვანინა ის დიასახლისი, რომელმაც აღიარა, რომ 12 მღვდელს შეუქმნიდა სამღვდელო შესამოსელს. სრულად რომ შეუქმნა კვართიდან ფილონამდე და მიუძღვნა. კვართი მღვდლებს აცვია ფილონის ქვეშ და მის სიმბოლურად მიანიშნებს მაცხოვრის კვართზე. ფილონი კი უსახელო შესამოსელია ზემოდან მოსაცმელი მღვდლებისათვის, რომელიც ქრისტეს სუდარის სიმბოლური მინიშნებაა. თამარ შვიდმნათობიერმაც დაიწყო ზრუნვა პირადად, საკუთარი ხელით შექმნილი ტანსაცმლით მღვდლების შემოსვას. ალექსანდრიიდან ვაჭართა მიერ შემოტანილი მატყლის დართვა, ნაჭრების დამზადება და 12 სრული სამღვდელო შესამოსლის შეკერვა. ამგვარად დაუკავშირდა თამარ მეფეს სამყაროსეული 12-ის სიმბოლიკას. ამგვარად მემატიანეს აქვს მოთხრობილი
ამოცხადებისათვის სიზმრის მეშვეობით, როგორ მიმადლა ღმერთმა თავის დამსახურებულ რჩეულს ჩვენს სახელმწიფოს გამყახდარიყო საკრალური 12 მღვდლის 12 მოძღვრის სამღვდელო შესამოსლით შემოსველი. და კიდევ რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რა ფასის საჭმესაც შეჭამდა დღეში თამარ მეფე, იმ ფასის საქონელს თავისი ხელით შექმნის გაყიდდა ხოლმე და მიღებულ ფულს გლახაკებს აძლევდა. რა თქმა უნდა, ზემოთ აღნიშნული ბიუჯეტის 10%-ის გარდა ან გლახაკებს უქსოვდა და უკერავდა ტანსაცმელს იმ ფასისას, რასაც ჭამდა. ანუ უფასოდ, ან სახელმწიფოს ხარჯზე არაფერს ჭამდა უმდიდრესი სახელმწიფოს მეფე. ღვთისმსახურება მის სასახლეში დაუკლებლად აღესრულებოდა, როგორც ტიპიკონი მოითხოვს და განწესება პალესტინის მონასტრისა, დიახ მონასტრისა, სუსტად ისე. ანუ ჩვენი სასახლე მონასტრული წესები ცხოვრობდა. სამეფო კარზე ყოფი ვერავინ დააკლდებოდა წირვალოცვას, დილას, სამხრისას, წუხრისას. ასეთი იყო ჩვენი ხელმწიფე, მეფეთა მეფე და დედოფალთა დედოფალი თამარი. ასხო ღმერთ ერ შენ დაკუნი სამკუდრებელი შენ, მოხედენ წყალობითა და სიტყვებითა შენ, შეგვაყვარე ქართველებს ერთმანეთი მავასხელობითი სიყვარულითა, ძლევა ჯვარითა ბარბაროს გზედა, ინგაცრულსა ქართველთა ერსა მოგვარიჯი, დავიბრუნოთ ღვთისმშობლის წირფეთა ქონავის მიწა, აღვიდგინოთ ერთიანი საქართველოს სამეფო სამართლიანად, დავიმკვიდროთ ღირსეული ადგილი მსოფლიოს თავისუფალ სახელმწიფოთა შორის და საფარველს ქვეშე ჯვრისა დაგუცი, რათა გამარჯვებული ერთი დროებითა და შენ დაბეჭდი ბედნიერ მოთხოვნით უფალო დიდებაში.